Moi c'est un peu du poisson, un gobelet beau, mais ça a bondi, ta maîtresse, ici au hall, d'élèves, Kevin, Craig, Olis, Kadaribas. Là c'est qu'il n'y a pas le épisode, ეს არის ყველაზე კაი ამ რომ აქვს ახლა ის არის დაჭერილი ყველაზე მაგარი არის მაგი იმიტომ რომ ისრებს როლს და ის არის აკლებს ძალიან ბევრ სიცოცხლეს ამას მოკდი შენი ეს მოკდა წავიდე ეს ხო კვერცხებს უნდა მივიდეთ მალე თორე კი თუ გამოვიდავს იო მე შედანდი მალე მალე ой ხო ესენი არ ამტრივე მე უნდა დავამტრივე მალე ესენი უბრალოდ ამ დინოზავრებს მოკლავენ მე უნდა ვიწოლო და უნდა ვამტრიო სადაც გაიგზა როგორ ხედავს მოვიგეთ ეს ესე კაია და მოკლედ როგორც გითხარით შემოთავაზებით ამათ გაერთიანებულად ანუ შემოთავაზებით ამ ეპიზოდს გაიგცნენ ახლა ყველა შემოთავაზებით აი ზვავი წამოვიდა ზვავი შემოთავაზებით ახლა ეს იყო ხო ეს ხო იყო მეხუთე ეპიზოდი მეხუთე ნაწილი ანუ როგორ ვიცხოთ ახლა დავხუროთ ვсё დავთავაზოთ ჩვენი ისტორიას ახლა გაყინულები ვართ ყველანი იმიტომ რომ ეს უკვე პირველყოფილი ადამიანები იყვნენ ახლა ვართ მუზეუმში სადაცა მუზეუმში ვართ ხო და გაყინულები ვართ ახლა სადაცა გამოფენაზე სადაცა და მუზეუმში გვიყურებს უკვე ეს ხალხი ვიღაცები და რა ხდება ახლა რა უნდა გავაკეთოთ ასე მოგთავაზოთ ბარე ბოლო ეპიზოდს აი ამას ანუ დავხუროთ ყველა როგორც ხედავთ ეს ამასაც დავხურავ ახლა ეს ვერ დავხურავ ამას მაგრამ ეს უბრალოდ გავითამაშებ და ეგ იქნება რა და დამსრულდება ეს Kevin Craig 2 და დავხუროთ უკვე მთლიანად და კაია всё დავიწყოთ ახლა და რა ხდება უკვე გუნდა ვისაც გაქვთ სასა ნათამაშები თამაში ესეთი არის, აი, იარან უნდა ჩაიდოთ ესე ჯიბესთან რაღაცა. დრო იწურება და როცა ერთამდე ჩავა, უნდა აიღოთ და უნდა ის რომ უცებ თავში ამას. ესეთი თამაში თუ აქვთ იმესთან თამაშები არ ვიცი, მაგრამ მე მაქვს თამაშები და ამიტომ ადვილია. და აქ თოფის მაგრამ თქვა უნდა ის რომ თავში. დაიწყო. 1 2 3 წავიდა. ოკალი და უნდა მესროლა ქვა იმისთვის, რომ უნდა მოვარტყან ხოლო თავში და ეს კაი. მოყალი შემოსვის თანავე. 2 3 წავიდა. მოკლა. არა, შეიძლება თავია დავიწყო. 1 2 3 წავიდა თავში. 1 2 და 3 წავიდა. მოყავს
ცოტა არ იყოს გასართობის არის და მაგარიც არის ეს თამაში და ამიტომ გადავწყვიტე რომ გადამიღო. ძალიან მიყვარს ეს თამაში და უნდა მოკლა 9 კაცი და შემდეგ გონი მოიგებ თუ რა ასე შეთ. ეს უკვე 4. 2 და 3 წავიდა. ესეც მოკალის. კარგად მიდივართ ეს ჯიროვის ამან თუ არ მოკლა. მიდაბი ჰედშოტი. ოთ კიდე გავართო ცოტა. ისე მოკლა ყველა. ოქტი, აი. დავიდა. ერთი, ორი, სამი, წავიდა. ეჩათი, ეჩათი, ეჩათი. აუ, კაი რა. მოდი კიდე ერთის ცვალოთ. სამი, წავიდა. პირდაპირ პირველი ოთხილაზე უნდა თავში. პირველი ოთხილაზე ჰედშოტი უნდა გავარტყოთ. თორემ მეორე უკვე მე დარხეული ვარ. პირველი ოთხილაზე ვერა, მაგრამ მოვარტყო მაინც. ეგრეთ არის, პირველი ოთხილაზე, პირველი ოთხილაზე მოვარტყი. აბაია. ხოლმე ჰიზიზე მეუნებია, ჰიზი იყიდეო და ჰიზის ჯერ არ ვიყიდი, მაგრამ ფორესტის ყიდვის შემდეგ აუცილებლად ვიყიდი. და მოკლედ როგორც ხედავთ, ყველაფერი დავხურეთ უკვე და ეხა ვითამაშებ აი ამას. არ ვითამაშებ უფრო სწორად არაფერს. მოკლედ დღეისთვის ის იყო, მედი მოგაწონეთ ეს ვიდეო, თუ მოგაწონეთ ვიდეო და ლაიქეთ, ჩემი არხი აუცილებლად და subscribe-ით, გამოიწერეთ და გაუზიაროთ ხელს მეგობრებს და ნუ ეს ასე რა არის, უბრალოდ პატარა ცოტას გავითამაშებ და დავასრულებ. ეს რა იყო? ოიც ეხა ამ მომკლა და აჰა ანუ სადაც ის თელაც ჩდება იქ არ უნდა მივიდე თორე მორჩა ჩვენი სიცოცხლე მოკლავენ და ეს უდია მოკვდებით ამ ჩვენ გადავჭით ეს პირველი ასტეროიდი იყო თუ მეტეორი გასულა ასტეროიდი მეტეორი იყო უკვე მესამე მეოთხე მეხუთე ეგრევე ვარდიოთ, ანუ ცოტა რთულია. ეს იყო უკვე მე-6-ე. აი აქ წერია. ეს იყო მე-7-ე. ვაი, ურადღეზე შემოვარდა. ერთი მოვიგე. მაგრამ მოვიგე ამის. მაგრამ ეს კარგი იყო მართლაც, ესე რომ მოვიგე, რაღაც აქვს ეს კანცინეს მას. ვაი მე ნაუჩი. კიდევ თავს დამისა. ნუ მაინკრაფტის სტილშია რა, მაინკრაფტში რაღაცა ევენთების დროს, ნუ თქვენ შეიძლება არ იყოთ ხა ევენტზე ნაუყოფი, იმიტომ რომ ქართული სერვერებზე არც ესე არა, ვინც უცხოურზე თამაშობს იქნება, მაგრამ ქართულებზე არ იქნება და ეს აშოში. ნორა დღესთვის უკვე სიყო როგორც ხარით, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. თუ მოგეწონათ ვიდეო, მე კიდევ გეუბნებით და subscribe-ით ჩემი არხი და subscribe-ით Spartan Gaming-ის და ჩვენ თვითონ შემდეგ ვიდეონში შევხვდებით. აბა კარგად.